ეს არის მრავალკომპონენტიანი და მრავალწახნაგოვანი პრობლემა, არა მხოლოდ პარტიების, არამედ სახელმწიფოს როლი ზოგადად არის ძალიან დიდი ამ პრობლემის აღმოფრაში, განსაკუთრებით პრევენციულ ზომებში, ამ პრობლემის აღმოსაფრთხოლად. და მე ვფიქრობ, არა მხოლოდ პარტიები, არა მხოლოდ სახელმწიფო და შესაბამისი ორგანოები, არამედ თითოეული ჩვენგანის, თითოეული ადამიანის, განსაკუთრებით პოლიტიკაში არსებული ქალების, აქტიური ქალების როლი არის ძალიან დიდი ამ პრობლემის აღმოფრაში.